ინდოეთში ძლიერი ქარიშხლის შედეგად 30 ადამიანი დაიღუპა, ასობით კი დაშავდა. ქარიშხალმა ბანგლადეშისა და ბენგალის შტატებში 50.000-ზე მეტი შენობა დაანგრია. მსხვერპლთა უმრავლესობა სწორედ საკუთარი სახლის ნანგრევებში დაიღუპა. ძლიერმა ქარმა ელექტროენერგიისა და კავშირგაბმულობის ხაზები გაანადგურა. ჩაიკეტა გზები და რკინი გზა. ადგილობრივი მთავრობის განცხადებით, რეგიონში სამაშველო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. წინასწარი შეფასებით, სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალი რამდენიმე 10 მილიონ დოლარს შეადგენს.